ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ყველას. უკრაინის ახალმა რევოლუციამ, რევოლუციურმა მთავრობამ იმპიჩმენტი მოუწყო პრეზიდენტ იანუკოვიჩს და თანამდებობიდან გადააყენა. ნუ ტელევიზიით გავრცელდა იანუკოვიჩის ქონების ამსახველი ესეთი ძალიან ისეთი კადრები, აი ოქროს უნიტაზები, ოქროს მონეტები, მისივე გამოსახულებით, რა თქმა უნდა, ოქროში ჩასმული აი რაღაცა მისივე სურათები და ასე შემდეგ. ნუ აი ესეთი დიდი ფუფუნებაში ნაცხოვრები ეს კაცი რა. და ნუ აი მე ძალიან გამიკვირდა ხა კაცი მილიარდერი ხარ. ხო და რა ქვია, აი რაში ფლანგავ ამ ფულს მე არ მესმის. აი რაში ფლანგავ და ამ ფულს. შეკაი ადამიანო, ამდენი ფული გაქვს, იყიდე ზვიგენი. პინგვინები მოაშენე, შეკაი ადამიანო, ააჭიხვინე ეზოში ზებრები. რაში ფლანგავ, მოახმარე ხალხს, შეუქმენი ქვეყანას დოვლათი. ხო შეიძლება რა, რა არის ეხლა ეს რა ოქროში ჩასმული, მაინდამაინც ოქრო რა არის ეხლა ეს? ნუ მაიდანზე შეკრებილ ხალხს გამარჯვება მიულოცა მიხეილ სააკაშვილმა. მისი გამოსვლით აღფრთოვანებულმა ხალხმა ჯერ მოლოდეც, მოლოდეც, მოლოდეც ესე შეძახა. მერე კი მიშას საყვარელი სიმღერაც დასჭექა, სონცე ილი დოჟე ლოშჩე, მიშა ტვიორდო ჟოშჩე. ესე ზუსტი თარგმნანი არის ესე. ნუ სააკაშვილს კიევში უკმაყოფილო ადამიანებიც გამოუჩნდნენ. ნუ ერთმა დონეცკელმა ქალმა ყვირილი ატეხა. შტო ეტა მადანამა? ყვიროდა ესე. ეტა სექსუალნი ჩელავეკ ონ. ონ ტაკ ძელა ეტნოს, ონ ტაკ ესე. იქაც იყვნენ ეხლა ეს თუ არ ყოფილი აზრის მქონე ადამიანები. ნუ პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი ამერიკაში იმყოფება, სადაც შეხვდა ვიცე-პრეზიდენტ ჯო ბაიდენს. ნუ ამ შეხვედრაზე შემთხვევით შემოვიდა ბარაკ ობამაც. ეტყობა ღარიბაშვილმა ადრე შემთხვევით რო თქვა პუტინს შევხვდებიო, ზუსტად მაგიტო შემთხვევით შემოვიდა ბარაკ ობამაც მაგ დარბაზში. დიახ. ამერიკის მთავრობას ღარიბაშვილმა მაპის მიღებაში აქტიურობა მოსთხოვა, ამაზე ნაციონალებს რაღა უნდა ეთქვათ. რა უნდა ეთქვათ ნაციონალებს, ამიტომ გასაკრიტიკებლად, ნუ ამიტომ შეცვალეს ისე და განაცხადეს, რომ ჩვენო ვეთანხმებითო ღარიბაშვილსო. ეგრე რა თქვი კაი ხალხო რა. ეგრე. მოითხოვეთ ნატო და ევროინტეგრაცია, მოითხოვეთ დაგმეთ რუსეთის აგრესია. დაგმეთ, მოსპეთ კრიმინალი, დაასაქმეთ ხალხი და ბოღმაში ჩაახრჩეთ ეს ნაციონალები. რომ ვეღარ სუფქავდნენ და ეს ბოღმაში ჩაიხრჩნენ. დიახ. დამთავრდა სოჭის ოლიმპიადა, რომელზეც ქართველმა სპორტსმენებმა ისეთი ცუდი შედეგები აჩვენეს, რომ მთელმა მსოფლიომ რუსეთისადმი პროტესტი ჩაგვითვალა. ორი სპორტსმენი დაეცა, ერთმა ფინიშამდე ვერ მიაღწია, ერთი კი 59 ადგილზე გავიდა. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ქართველი ოლიმპიელების თამადობით მოდით ყველა მწოლიარე, მჯდომიარე და მდგომიარეს გაუმარჯოს ძვირფასო მეგობრებო. დამთავრდა თუ არა ოლიმპიადა, რუსეთმა ეგრევე განაახლა საოკუპაციო ზოლის გადმოწევა, ნუ ქართულ სოფლებზე. არადა ამ დროს საქართველოს მთავრობა რუსეთთან ურთიერთობის დათბობას ცდილობს. ანუ გამოდის, რომ აბაშიძე კარასინის შეხვედრა არის ორი ადამიანის გვარი და ერთი ზმნა, მეტი არაფერი. აბსოლუტურად არაფერი. ახალ მართლუხლართებიან საზღვართან ჩავიდა გიორგი მარგველაშვილი. ოკუპანტებო, წაეთრიეთ საქართველოდან, ეგ მართლუხლართები პუტინს და კრემლს შემოავლეთ. ფეხს ვერასოდეს მოიკიდებთ ქართულ მიწაზე, დამპალო იმპერიალისტებო. გაიფიქრა გიორგი მარგველაშვილი. გუშინ გიორგი მარგველაშვილი სომხეთს ესტუმრა. ნუ ჯერ თურქეთი, მერე აზერბაიჯანი, ახლა სომხეთი. თქვენ რო ამერიკაში წახვედით ბატონო ირაკლი, ცოტა მისთვაც უნდა მივაქციოთ ყურადღება აქ, კაცო, ან ძიძა დაუნიშნეთ, ან რაღაცა მიამაგრეთ ვიღაცას, ხო ხედავ, მიდი-მოდის ეს კაცი ვეღარ ვაჩვენებთ. რა ცუდ წრეში არ მოხდეს სადმე. აი რაიმე ცუდ წრეში არ გაერიოს ბიჭი, ხო? მანამდე კი პრეზიდენტი მარგველაშვილი პარლამენტში მოხსენებით წარსდგა, 78-მა დეპუტატმა იცნო, 27-მა ვერ იცნო და 12-მა თავი შეიკავა. ვაი და მართლა ეს იყოსო პრეზიდენტი. ნუ პრეზიდენტმა 40 წუთი ისაუბრა, მაგრამ ისეთი უბრალო და არაფრის მთქმელი მოხსენება იყო, რომ კოსტუმი სულ არ იყო საჭირო. რა საჭირო იყო ხე კოსტუმი? ნუ პარლამენტში დაპირისპირებაც მოხდა, გიორგი ცაგარეიშვილმა აკაკი ბობოხიძეს ბორჯომის ბოთლი ესროლა, რადგან ბობოხიძე მას დუქნის ლომო უწოდა, ეს ვიდეო გავიხსენოთ. მაგრად მაინტერესებს მერე არა რას აპირებ რო აყვე. შენ დუქნის ლომო შენ? თუ როგორ აი იმ ფილმში? ძალიან გთხოვთ გამოურთოთ მიკროფონი. ძალიან გთხოვთ გამოურთოთ მიკროფონი. ძალიან გთხოვთ რო აყვევით ამ პროვოკაციას, ვერ ხედავთ რა ხდება. ვინ არის და ვერ ხედავ რა ხდება, გაჩერდით მან. კარგია, კარგია, აყევით, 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 შეუსრულეთ როლი. ნუ ატყდა ერთი ამბავი, კაბინიდან წამოხდა უტრუხუნე ქუცნაშვილი მერე. მოკლედ ხარება ჯაჭვლიანი რომ არ ჩარეულიყო, რა მოხდებოდა ჩორტი ოცნაეთ უსუფაშვილი. ასეთი ამბავი იყო. ნუ რა თქმა უნდა, აქ უნდა გამოვყოთ უსუფაშვილის ესეთი ძალიან მკაცრი ტონი, რომელიც ნუ რა თქმა უნდა ეს ისეთი ამ მკაცრი იყო, მე შემეშინდა კაცს კაცო. როგორ ეჩხუბებოდა. რა აწყნარებდა ხალხს. მალე კომპანია Marvel-ი ცაგარეიშვილისგან შექმნის ახალ სუპერგმირს ბოთლმენი. ბოთლმენი ესეთი კომიქსი ხო? ხო აქვს რაღაც რკინის კაცი და ბოთლმენი ესეთი აი თავიდან წყნარია, მაგრამ თუ შეანჯღრე მერე ფეთქდება, აი ესეთი კინოც შეიძლება გადავიღოთ. ნუ ავლაბრის საპრეზიდენტო რეზიდენციაში მოეწყო თანამედროვე ხელოვნების ნიმუშების გამოფენა. ნუ გამოფენაზე იმყოფებოდა გიორგი მარგველაშვილის, როგორც ივანიშვილის მიერ შექმნილი თანამედროვე შედევრი. დიახ. ნუ საინტერესო ინფორმაცია მინდა გითხრათ, ნუ დავით უსუფაშვილმა ნაციონალებს შესთავაზა ესეთი რამ, ნუ თუ მხარს დაუჭერთო პარლამენტის თბილისში გადმოტანასო, მაშინო მარგველაშვილი შევა ავლაბრის რეზიდენციაშიო. ნუ ეს ყველაფერი YouTube-ზე დევს, ჩვეულებრივად შეგიძლიათ ნახოთ, აი საძიებო სისტემაში ჩვეულებრივად შეგიძლიათ ჩაწეროთ funny ultimatum და ჩვეულებრივად ამოყრის ნუ უსუფაშვილის ულტიმატუმებს ძალიან საინტერესო. ბატონო დავით, მე თუ მკითხავთ, ჯობია ყველაფერი ისე დავტოვოთ, როგორც არის. ახლა ნურც ქუთაისის ცოდვას დაიდებთ და ნურც პრეზიდენტის. გაქვთ ესეთი ამბავია. ნუ ისე თვითონ პრეზიდენტისთვისაც აჯობებს, რომ შევიდეს რეზიდენციაში, უხერხულია ახლა ბოლო-ბოლო ოროთახიანი ხრუშჩოვკიდან მართავს ამხელა სამოთახიან ქვეყანას. დიახ. ახლა მოისმინეთ ხუმრობა ციკლიდან რა ნაგლი არა უშავს? ნინო ბურჯანაძე ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს ითხოვს. ბურჯანაძემ განაცხადა, რომ ნაციონალები უნდა გავყაროთო პარლამენტიდან და მე უნდა შემოვიდეო. ანუ ვაის გაეყარეთო და ვუი მე თვითონ ვარ აგერო. შეგიძლიათ მოხვიდეთ. გრძელდება ნაციონალების დაჭერები. მე მგონი ამ საკითხს უკვე გარემოს დაცვის სამინისტრომ უნდა მიხედოს, იმიტომ რომ არ შეიძლება კაცო ესე ერთიანად ბადით რო იჭერთ. ამ ნაციონალებს ესე არ შეიძლება კაცო, ანკესით უნდა დაიჭიროთ. ეს უნდა აიკრძალოს, იმიტომ არ ბადეს რომ მოусვავთ და შეყრით ყველა ციხეში, ესე არა, ანკესი ჩააგდე და მოაგდე ერთი ნაციონალი. თან ეხლა ისეთი პერიოდია, რომ არ შეიძლება ნაციონალების დაჭერა, ქურუთობის პერიოდი იწყება. და არ შეიძლება ხლება. ნუ ხალხის ნაწილი ამაზე ამბობს, რომ ეს უსამართლო დაჭერებიო, ესენი არის უსამართლო დაჭერებიო. მეორე ნაწილი ამბობს, რომ ნაციონალები არ იჭერდნენ, რომ უსამართლოთო თავის დროზეო. ხო. ეს კი არის უსამართლო, მაგრამ ისინი არ ხო იჭერდნენო. მოკლედ ამაზე არის ერთი ძალიან კარგი გამონათქვამი, მთავრობების გადანაცვლებით უსამართლობა არ იცვლება. ესეთი პატარა მოკლე ესეთი გამონათქვამი. ფინანსთა სამინისტროსთან გაიმართა აქცია სახელწოდებით ჭამე ნოდარი, ეს ვიდეო ვნახეთ. ჭამე ნოდარი, ამ სიმბოლური სახელწოდებით აქცია ჩატარდა ფინანსთა სამინისტროსთან. აქცია ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაციამ გამართა. მათი მოთხოვნაა უწყებამ შეწყვიტოს ბიუჯეტის ხარჯვა. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ ქვეყანაში მძიმე სოციალური და ეკონომიკური პრობლემებია და ფინანსთა სამინისტრო ამ პრობლემების მოგვარებაზე არ მუშაობს. აი ესეც ძალიან კარგია, საინტერესო აქცია. ახლა თუ ყვირის ხალხი რომ ჭამე ნოდარის, ნუ ხადურმა თუ ასე გააგრძელა, ხალხი თავში წამორტყმითაც ემუქრება. ნუ ხადურზე ამბობენ, რომ იზო გააწუხებსო და ბატონ ნოდარს მინდა მივმართო, რომ ამ ბიუჯეტს რო შეჭამთ, ხო? იჟოგო რო არ დაგემართოთ, აუცილებლად სოდიანი გრანტი უნდა დააყოლოთ ზემოდან, რომ მერე სულ წმინდას აღარ მიიწყალებთ ყველაფერს აბსოლუტურად. იუსტიციის სახლის სახურავი, რომელსაც 6 ფილა მოაძრო ქარმა, უკვე სამი თვეა აქტიურად მიდის მისი შეკეთება. დიახ, როგორც გვპირდებიან, აპრილში უკვე გაიხსნება ეს ის, რატო ჩქარობთ მე არ ვიცი, რო ვერ მოასწროთ მე რას ფიქრობ? ხო, ეს 6 ფილას შენ ეხუმრებით ამდენ სამი უცებ თქვი ოქტომბერი შე კაი ადამიანი, ოქტომბერში გაიხსნება, დეკემბერი თქვი, მაგრამ ეტყობა არჩევნებისთვის უნდათ რომ დაამთხვიონ ამ ყველაფრის გაკეთება. ნუ იუსტიციის ჭერი ეს ჭერის ეს პატარა მონაკვეთი თურმე ამდენი ხანი იმიტომ კეთდება, რომ ნაციონალებისგან განსხვავებით ძალიან ხარისხიანად აკეთებენ ესენი. ხარისხიანად ვაკეთებთ, ხო. თურმე ქარმა მთელი იუსტიციის სახლიო დაანგრიოს, მარტო ეს ნაწილი რჩება, ეს 6 ფილა ჩვეულებრივად რჩება, ისეთ ხარისხიანად აკეთებენ ამ იუსტიციის სახლს. მოკლედ ამათ თუ ასე გააგრძელეს, 1-4 წელიწადში კაი ორსართულიან ცათამბჯენსაც წამოჭიმავენ სადღაც თბილისში. ისეთი ტემპებით აი ესე გუგუნით მიდის მშენებლობა 4 ფილის. დიახ. ქუთაისში კიდევ ერთი ახალი მერი დაინიშნა. მოკლედ ისე სწრაფად ცვლიან მერებს, რომ ბანკი სარეცხის მანქანის განვადებასაც არ აძლევს მერსო, იმიტომ არასტაბილური სამსახურიაო. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ქუთაისელებს დენი და მერი აქვთ გრაფიკით. დიდი მადლობა. ჩვენ შოუს მუშკარად დაამოკლეთ ბენდი თამონა ლეკოიშვილის ხელმძღვანელობით. მადლობა.